კახეთის რეგიონში რთველის მიმდინარეობის პროცესს გაეროს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი გაეცნო. ლევან დავითაშვილი კოოპერატიულ საწარმოში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ყურძნის მოსავლის დაბინავების პროცესს დაესწრო. კოოპერატივი 29 მევენახეს აერთიანებს საწარმო 2017 წელს მევენახეობის სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამაში ჩაერთო. ლევან დავითაშვილი ასევე ყვარლის რაიონის სოფელ შილდაში ახალგაზრდა მეღვინის თორნიკე ჩუბინძის ღვინის მარანს ესტუმრა. მეღვინემ შეღალათიანი აგროკრედიტის პროგრამის მხარდაჭერით ღვინის მარანი აშენა. მარანი ექსპორტს იაპონიაში, ჩინეთში, საფრანგეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში ახორციელებს. ყურძნის მოსავლის აღების პროცესში შეფერხების გარეშე მიმდინარეობს. მოსავლის დიდი ნაწილი უკვე დაბინავებულია. წელს განსაკუთრებით წარმატებულად მიდის ხელი იმის გამო, რომ სუბსიდიის გარეშე მოთხოვნა საკმაოდ დიდია. ჩვენ მოვინახულეთ რამდენიმე მნიშვნელოვანი საწარმო, როგორც დიდი მსხვილი ინდუსტრიული კომპანიები, ისე კოოპერატიული საწარმოები, რომელიც ჩვენი დახმარებით ჩარშან შეიქმნა და დღეს უკვე წარმატებით მუშაობენ, და ძალიან პატარა მარნები ქვევრის ღვინის დაყენებაში, რომლებიც უკვე დაუსტარტენ და თავიანთ ღვინოს რამდენიმე ქვეყანაში აგზავნიან ექსპორტზე. თელი გვაქვს გავაზის მევენახეთა კოოპერატივში. ჩვენს კოოპერატივში გაწევრიანებულია 29 წევრი, 29 მევენახე ფერმერი. შარშან გადავამუშავე დაახლოებით 70 ტონა ყურძენი საკუთარი ვენახებში მოწეული. წელს უკვე ვგეგმოთ 120 ტონის გადამუშავებას. 2016 წლის ზაფხულში დავიწყეთ ჩვენი მცირე მანიშნულობა შეღავათენი აგროსესხის დახმარებით. 90% სწორედ ამ სესხის მეშვეობით მოხდა აგროსესხის მანიშნულობა.